გამარჯობა, მე ვარ ნანუ კანასარიძე, 117 საჯარო სკოლის მოსწავლე. მე დღეს მინდა გესაუბროთ ჩემს ერთ-ერთ საყვარელ წიგნზე. ამ წიგნმა ძალიან დიდი პოპულარობა მოიპოვა როგორც პატარებში, ასევე დიდებში. ამ წიგნის სახელწოდებაა შერლოკ ჰოლმსის თავგადასავალი. ამ წიგნში არტურ კონან დოილი, ამ წიგნის ავტორი, მოგვითხრობს შერლოკ ჰოლმსზე და მის მეგობარ დოქტორ ვოტსონზე. ამ წიგნში დოქტორი ვოტსონი გვიამბობს თავგადასავალს, რაც მას და თავის მეგობარს შეემთხვა. დოქტორი ვოტსონი არის ექიმი, რომელიც მსახურობდა ჯარში ავღანეთის ომში, ეხმარებოდა დაჭრილ მეომრებს გამოჯანმრთელებაში. ომის შემდეგ იგი ჩამოვიდა ლონდონში და ლონდონში გააგრძელა მოღვაწეობა. მან გადაწყვიტა სასტუმროში ცხოვრების ნაცვლად ეპოვა ისეთი ადამიანი, რომელთან ერთადაც იქირავებდა ბინას და გადავიდოდა საცხოვრებლად. ასე ხარჯები უფრო ნაკლები ექნებოდა. შერლოკ ჰოლმსი მან თავისმა ძველმა მეგობარმა გააცნო, რომელიც ლონდონში იპოვა. შერლოკ ჰოლმსით დაინტერესებულმა დოქტორმა ვოტსონმა გადაწყვიტა მასთან ერთად ამოეხსნა სხვადასხვა საიდუმლოებები. მათ ძალიან ბევრი кейსები ამოხსნეს ერთად და ძალიან კარგი მეგობრებიც გახდნენ. მათი ამოხსნილი кейსებიდან ყველაზე მეტად მომწონს кейსი სახელად ალისფერი კვალი. დღემდე ვერ ხვდები რატომ ქვია ამ кейსს ასე, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო და შერლოკ ჰოლმსმა და დოქტორმა ვოტსონმა ეს საქმე ძალიან მალე ამოხსნეს, მაგრამ ის დასკვნის გამოტანის ხელოვნება, რომელიც ჰოლმსმა ამ საქმეში გამოიყენა, ძალიან საინტერესო იყო და მე ყველა ჩემს თანატოლს ურჩევდი ამ წიგნის საკითხვას.